პოზიციაზე ირაკლი ჩხეიძე და პირველ პოზიციაზე მეულუდ მელაძე. საინტერესოა მეორე ეტაპის შედეგები როგორი იქნება. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს მაყურებლების დავიწყოთ გვითხარით რომ ინფორმაციას რომ თუ ვერ ახერხებთ ტრიბუნებიდან ყველა კუთხის და ადგილის კარგად ყურებას შეგიძლიათ თვალი ადევნოთ ჩვენს უკან არსებულ მონიტორს. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 26 აპრილია, შეხვედრის ადგილი ისევე უცვლელია, რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი და საზოგადოებრივი აუწყებლის პირველი არხი. დღეს თქვენთვის იმუშავებენ თქვენი ერთგული ვატო და ნიკა, ვატო წაწალაშვილი ნიკოლო ზონიკაძე. ნიკოლოს მიოსელმოთ ტელემაყურებას, უთხრათ რას შეხვედრის მომსწრენი ვართ, რას ვადევნოთ თვალყურს. მოგესალმებით პატრიციულო ტელემაყურებლებო, დღეს თამაშდება საქართველოს ჩემპიონატის მეორე ეტაპი წრიულ რბოლებში. ეხლა ჩვენ თვალყურს ვადევნებთ ზუსტად ფორმულა ალფას ბოლიდებს, რომლებიც უკვე განლაგებული არიან სასტარტო ბადეზე. როგორც ლეგენდ კლასში, ასევე მოველით, რომ აქაც იქნება დაძაბული პაექრობა. არ მოველით, მე დარწმუნებული ვარ, ნიკოლო, დღეს აუცილებლად იქნება დაძაბული პაექრობა. დღეს მეულუდ მელაძე პირველ პოზიციაზეა, მეორეზე არის იკო ჩხეიძე, ეს არის შიშლსოს გუნდი, მესამე არის თორნიკე კიკნაველიძე, მეოთხე არის უკვე ნოდო კოდუა, მეხუთე სანდრო თავარტკილაძე ვისოლთიმი, დავით ბაგრატიონი მეექვსე, მეშვიდე შაკო ციხელაშვილი, შემდეგ მას კვალდაკვალ ბაქარჯიქია მოყვება, შემდეგ არის დავით რამიშვილი, აიხანსან გუენ, ეს არის ჩვენი თურქი სტრუმარი, რომელიც ასპარეზობს გუჩი Head Racing, შემდეგი არის რომან ლებედევი, რუსი, ჯანკარტ ქამუროგლუ და ლაშა ნადირაშვილი. პირველ სასტარტო ადგილზე არის მეულუდ მელაძე Lion Trans-ის გუნდიდან, რომლის გენერალური სპონსორია Tegeta Motors-ი და შესაბამისად მელოდისგან, როგორც ყველაზე ღვაწმოსილი და გამოსტილი პილოტისგან ელოდებიან ყველაზე წარმატებულ ასპარეზობას. ბუნებრივია იგი არავის დაუთმობს ლიდერობას, ყოველ შემთხვევაში ასე ეცდება მთავარია ტექნიკა მარტვილის. ჩვენ ხედავთ ჩაკო ციხელაშვილი, ეს არის ვისოლ თიმი, მისი გუნდელი არის სანდრო თავარტკილაძე, ასევე ვისოლ თიმის წარმომადგენელი. ნახოთ ახალგაზრდები, ახალგაზრდა ბიჭები რას იზამენ, ასევე ხედავთ ტრეკის ტექნიკურ მახასიათებელს, მისი მოსახვევები. საინტერესო ანიმაცია და სრული სიგრძე ამ ავტოდრომში შეადგენს 4 კილომეტრსა და 140 მეტრს. 140 მეტრი, ხოლოს შენ მართალი ხარ, 4 კილომეტრი 140 მეტრი. აი პილოტები გაეშურნენ და მაყურებლებს შევახსენებთ, რომ სხვა დისციპლინებისგან განსხვავებით ფორმულა ალფა სტარტს იღებს აზურიდან. უფასოდ სვლიდან, უფრო გამართულად როდ აჭერენ, ესე რომ თქვა ჯანკარტი. კი ბატონო, სეიფტი კარი, ანუ რეგლამენტი ესეა გათვალისწინებული, სეიფტი კარი, როგორც კი გადაუხვევს, უკვე წყობრი იქნება დალაგებული, ბუნებრივია, მინიმალური სიჩქარე და შემდეგ უკვე აშკარებას მიიღებენ. ძალიან კარგი ტემპერატურა, სარბოლო ამინდია შეიძლება ითქვას. შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად წინა რეპორტაჟში ჩვენ საუბრობდით, ჩვენც მეკითხებოდი, რომ რატო მოძრაობენ ასე ამ ტრაექტორით პილოტები. კი, რასაკეთებენ? ეხა ბუნებრივია ბევრად დათვა პირველი ეტაპისგან განსხვავებით, საფარის ტემპერატურაც ბევრად მაღალია და ჩვენ ხედავთ, რომ მაინც პილოტები იგივე მანევრით გადიან გამახურებელ წრეს. ეს ზუსტად იმიტომ, რომ უფრო კარგ კონდიციაში მოიყვანონ, ეგრეთ წოდებული სლიკები, რითი შეფუთული არიან ავტომობილები. შეგახსენებთ, სლიკები, ეს იგულისხმება, ეს საერთაშორისო სლენგია და გულისხმობს გლუვ ზედაპირიან სპორტულ საბურავს. აი ახლა პილოტები დაასრულებენ გამახურებელ წრეს. ჩვენ ხედავთ ახალგაზრდა რუს მრბოლელს ლებედევს, რომელიც არის ფაქტიურად ჩამოვიდა თავისი სპორტული კარიერის ასაწყობად საქართველოში, ან სწავლობს საქართველოში, ის ჯერჯერობით არის მოსწავლე. აქვს თქვა რატომ საქართველოში? იმიტომ რომ ყველაზე მჭიდრო პაიკრობა. ყველაზე მაგარი მჭიდრო პაიკრობა. ყველაზე დაძაბული ბრძოლები ავტოსპორტში არის საქართველოში. შეიძლება გაგიკვირდეთ, შეიძლება გეგონოთ, რომ არა, საზღვარგარეთ უფრო მეტია, თუმცა ამის ძალიან ბევრი მაგალითი შეგვიძლია. მე და ნიკამ ამაზე მოვიყვანოთ და მთელი რეპორტაჟის განმავლობაში ვისაუბრებთ. არ მოგაწყეთ ამაზე თავს, ვისაუბრებთ რბოლაზე, მიყვებით, ნახოთ, ვინ გამარჯვებს დღევანდელ ასპარეზობაში. ძალიან დაძაბული ორთა ბრძოლა იქნება, თუ არა და მრავალ ბრძოლა იქნება. მე ვფიქრობ, რომ იკო ჩხეიძე, შესოსოს გუნდის წარმომადგენელი, ცდელობას არ დააკლებს, რომ გამოსტილ მელუდ მელაძეს არ მოწყდეს, ყოველ შემთხვევაში შეინარჩუნოს ის განდიკაპი, რომელი მანძილიდანაც უკვე შესაძლებელი იქნება გასწრება.
თუმცა გამოსტილება მაინც ბევრ რამეს წვეთს, მით უმეტეს ისეთ სპორტულ ტექნიკურ დისციპლინაში, როგორც ავტოსპორტი. აი ზუსტად დადგნენ, აი განლაგდნენ უკვე შეინარჩუნეს ის პოზიციები, რომლებიც ჰქონდათ მას კვალიფიკაციის შედეგად. პილოტები ახლა უახლოვდებიან სტარტფინიშის წორს, ახლა იქნება ბოლო 12 მოსახვევი, სეიფტი კარი გადაუხოს და მეორე ეტაპი გახსნათ გამოგვიცხადებიათ ჩვენო ძირფასო ტელემაყურებლებო. აი ეს ლამაზი ჩვენი ფეისკარი Evolution 10, რომელიც გადავა ბოქსებში და ფორმულა ალფას ტიპის ავტომობილები აიღებენ უკვე სტარტ. მე ლუდ მელაძე, მას ყალდა გამიყოფა იკო ჩხეიძე, ნოდო კოდვა, თორნიკე კიკნაველიძე. ნახოთ ვინ იქნება პირველი მარჯვენა მოსახვევში. ტელი მაშუქები და რამდენიმე წამში ჩვენ ვიხილავთ სტარტს. ძალიან დაძაბული მომენტია, არანაკლები ვიდრა ეს სტარტი. სტარტი. მე ლუდ პირველია. კოჩხეიძე მეორე, კიკნაველიძე მესამე, კვალდაკვა ვისოლთინი იბრძვის პოზიციების შენარჩუნებისთვის. ორი ახალგაზრდა პილოტი პელეტონში შეიძლება იყოს ყველაზე ახალგაზრდები. კოჩხეიძე პირველი, მეურუდ მელაძე მეორე, მესამე პოზიციაზე არის კიკნაველიძე, როგორც ეს იყო თავიდან. მეოთხეზე მოხდა ზე წამოს და ოთო თავარტკილაძე, ის ოთო თავარტკილაძის შვილია, ლეგენდარული ქართული ბრბოლელის ვაჟი, რომელიც ძალიან წარმატებით ასპარეზობს. აი ახლა მეულუდი შეესწება, რომ ზუსტად აი ამ მეულუდ ველაძე მიკია ჰანკარის მეთოდით, იგივე ილეთით, სპორტული ილეთით გადაასწრო. თუმცა ჩხეიძეს ოპოპოპო მეულუდ ველაძე საშინელი ავარია. ეს რა არის? სასტრაფო სეიფტიკარი ახლა ტრეკზე და სასტრაფო. მეულუდ ველაძე ამოტრიალდა. ის გადაიდა ტრეკიდან. ძალიან ძიმე ავარია, პატიცემულო მაყურებლებო, მეულუდი აი ნახოთ ახლა. მეულუდი კარგად არის. ჩვენ დავინახეთ, რომ პირველი რეფლექსები აა გამოდის თვითონ. მეულუდი გამსაბედნიეროდ ყველაფერი კარგად არის. კიდევ კარგი, კიდევ კარგი. მეულუდი იკო ჩხეიძე მირბი ზუსტად მისკენ. დასახმარებლად მელუდმელაძე და მანქანას შეიძლება წაეკიდოს ცეცხლი. მელუდმელაძე გამოცდილი სპორტსმენია. პელეტონი შეიძლება ითქოს გაჩერდა და ყველა მიდის. სანამ მელუდმელაძე მოვიდოდა ავტოსპორტში, კი იყო ძალიან კარგი მოჭიდავე, შესაბამისად მას ბეჭზე დავარდა, არ გავკირვებია და ძალიან ისე. აი ხა ძალიან დაფუხრებულია მართალია იკო ჩხეიძე. ლამაზად მოახდინა გადმოძრომა იკო ჩხეიძემ, ძალიან ისეთი კარგი ჟის გამოიჩინა სპორტული. რა თქმა უნდა, პირველი ზუსტად იკო ჩხეიძე მევიდა. ა მისკენ და ზუსტად შეიძლება ითქვას მიზეზი, მაგრამ ხელი დაჩვენებს. არის რომ ყველაფერი კარგად არის. ხო. საბედნიეროდ ყველაფერი კარგად დასრულდა. მაგრამ ალბათ დამერწმუნებით პატუცემულო მაყურებლებო, ეს მართლაც შემზარავი სანახავია, როცა ბოლიდი რამდენიმე წრეს აკეთებს ყირამალა შეიძლება ითქვას და ყველაზე ცუდი ის იყო, რომ ზუსტად ახლა მე ძალიან არ გაუმართლა. ზუსტად ბოლში მოხდა შეხება და საბურავები მაღლა აშვერილი დაეც ავტომობილი, კიდე კარგი რომ ამ ეს ბოლიდები აღჭურვილია დამცავი უკანა. ესე ვთქვათ. აი ჩვენ ხედავთ კამერას და აი ხა ნახავთ. პრინციპში აქ იკო ჩხეიძე გარე ტრაექტორიით შევიდა, ბუნებრივია. აი აქ სტილობდა შიდა ტრაექტორიით შესვლას და აი აქ ნახოთ სტიუარტები ნახევარ კორპუსში ჩათვლიან თუ არა. გასწრება და აი აქ მეულუდმა დაიწყო უკვე გადანაცვლება ტრაექტორიისკენ, უფრო სწორედ მარჯვენა მხარეს, ანუ კეტავდა ესე ვთქვათ კარიბჭეს და სამწუხაროდ აი ამ დროს მისი უკანა თვალი შეეხო იკო ჩხეიძეს ავტომობილს და ამოდრიალა. თუ რა მოხდა ამ შემთხვევაში ფაქტორში უკვე მოსა რომ მე მგონი გულზე მოგვეშვა რომ ხედავთ რომ მეულუდი ჯანმრთელად არის. არა, მეულუდი კარგად არის, იქნება რესტარტი, ბოლო დაიწყება თავიდან. მსგავსი რა. უბრალოდ ორი პილოტი და ორი ფავორიტი პილოტი გამოეთიშა პირველ ადგილისთვის ბრძოლას. ფაქტიურად იკო ჩხეიძეს უკვე შესული იყო მეულუდის ავტომობილის ბაზაში და მეულუდმა დაიწყო მოხევა. თუმცა ვერ ხედავდა მე ვუდი უკან მომავალ მანქანას, მაგრამ უფრო კომპეტენტური ამ კონკრეტულ შემთხვევაში იქნება გადაწყვეტა. იქნება საჭირო საჯი. საჭირო კოლეგია გადაწყვეტოს ამას ყველაფერს. შეეძლო იქ მე დარწმუნებული ვარ იკო ჩხეიძეს გაეგზელებინა რბოლა, მაგრამ ეს იყო ადამიანური, ჯენტლმენური და პარტნიორული ალბათ საქციელი, ზუსტად მისი მიზეზით. ნუ ვიტყვით რომ მის მიზეზად, მაგრამ მათ შორის მოხდა ეს ზუსტად. აი გამეორებაზე ვხედავთ, კიდევ კონკ დავაკვირდეთ ძალიან ყურადღებით, მეულუდი წინ არის გარე ტრაექტორიაზე. აი ახლა ჩხეიძე შევიდა. იკო ჩხეიძე შესული არის ნახევარი ავტომობილით. კი, აი ნახევარი კორპუსით თამამა და აი ამ დროს მეულუდმა დაიწყო მოხვევა. ნუ სხვა გზა არ ქონდა პრინციპში, უნდა მოეხვია მეულუდს ან გაეჩერებინა. აი ან გარე ტრაექტორიც იჩქარე დაეკარგა, მაგრამ ნუ სპორტული ჟინი, ზუსტად სპორტული ჟინი ამას ნიშნავს. შეეშვა, ან უნდა შეეშვა იკო ჩხეიძე. სხვა გამოსავალი არ იყო, ესეთი ინციდენტები ძალიან ხშირად ხდება, მაგრამ ძალიან კარგი მიხარია, რომ ყველაფერმა კარგად ჩაიარა, დაზიანდა ბოლო ავტომობილი. შეიძლება ითქვას, რომ ჩხეიძე ნება ყოფილობით დატოვა რბოლა, ბუნებრივია, რაც იმ რაც მან დაინახა სარკეში, შემდეგ არ შეიძლება და ამის
გულგრილა დახმა და ბუნებრივია იგი თვლი და მორალურად ამ შეჯახებაში მონაწილე თავისთავად და ბუნებრივია გააჭერა დიდ ავტოსპორტში კერძო ფორმულაში მსგავსი რამ მრავლად ყოფილა 70-იან 60-იან წლებში მას შემდეგაც და ნუ ჭედემ გააკეთა ისაც გააკეთა და ქართული ავტომობილები ესეთი ხასიათის ჟესტიკულაციით გამოირჩევიან მე მინდა გავიხსენო სანამ ესეთი კადრია ოთო თავარტკილაძე რომელიც ასპარეზობდა უკრაინაში მას გადაეცა ღირსების თასი მან დაინახა დოპზე მიმავალი ავტომობილი რომელიც იწვოდა თუ შეზარავი კადრები რა რაცა პილოტი გამოსულა მრბოლებს ასეთები ვარ ქართული პილოტები ასეთები არიან აი ხედავთ მე ვლდივო როგორ დაიძრინა თავი არა ერთი პერიოდი კი მეგონა რომ ფაქტიურად ფორმულა გაშეშებული იყო და კი ფაქტიურად ფორმულა ალფას ბეჭებზე ყავდა და მეორე მელოდი მაგრამ მელოდი გაიძრა როგორ გარბი სიკოჩხეიძე ჩვენ ხედავთ მესამე პილოტს რომელიც მირბის ასევე დასახმარებლად მირბის დასახმარებლად შაკო ციხელაშვილს ხედავთ რომელმაც ასევე გააჩერა თავის ავტომობილი რომ დახმარებოდა მელოდს ასე რომ ფაქტობრივად ახლა ვისუდი უკვე უკან არის. ყველაფერი ცუდი უკან არის. ჩვენ წინ გველოდება უფრო მეტად დაძაბული ბრბოლა. მართალია მოხდა შეჯახება ნიკა, მოდი, მაგრამ მოდი ვაღიაროთ, რომ აი ესეთი ინციდენტებიც უფრო მეტად დაძაბულობა შეაქვს აი ამ ყველაფერში. ძალიან კარგია, რომ ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ახლა იქნება რესტარტი, უკვე პირველ პოზიციაზე ჩვენ ხედავთ დავით რამიშვილს. შემდეგი არის თორნიკე კრაველი და შემდეგ არის სანდრო თავარტკილაძე, ედო კოდუა და შაკო ციხელაშვილი. აი ყველაზე სტაჟიანი დავით რამიშვილი, რომელიც ასპარეზობს შეშლაბამის გუნდში 51 Plus Racing, ანუ 51 წელს ზემოთ მრბოლელები. ეულდ მელადე ჯდება უკვე. Safety car-ში და safety car-ში რომელიც გადავა შესაბამისად გაივლის დათვალიერება შემოწმებას, რამე არ იყოს, რამე არ ჭირდეს მაინც, თუმცა არ ამგონია. მე წარმომიდგენია, რამ ხელა განსტადა სტრესი იყო მისთვის, თუმცა ისაც თავით მიცურავ ამოტრელებული ავტომობილით. ეს არის ფორმულას ტიპის ავტომობილი. ვიმედოვნოთ, რომ მელოდი მისი გამოსტილების ხარჯზე ამ ყველაფერს მალევე შეიძლება ითქოს გადახარშავს და მომდევნო ეტაპზე. მე დაწუნებული მეულს ეს ყველაფერი. სრულ ფორმაში იქნება. შეიძლება ესეთი რაღაც დამწყები ბრბოლისთვის იყოს. იმ ხელა შოკი რომ საერთოდ შეეშვას ავტოსპორტულ კარიერას, თუმცა მე როც ასეთები ძალიან ბევრი ხონია თავის სპორტული კარიერის მანძილზე, შესაბამისად, აქვე ვთქვა რომ იგი 2 წლის იმ ამერიკის კონტინენტზე ასპარეზობდა რალიში და მსგავსი შემთხვევა, მსგავსი შემთხვევა იყო, მაგრამ აჯახებ ესეთ ფაქტორები არაშია. შენ დამეთახმებელად ერთია, როცა რალის ავტომობილი დახურულ ძალაში ასპარეზობდა, იქ ყირავდები და მეორეა, როცა აბსოლუტურად ღია კოკპიტით ფაქტობრივად თავით მიხოხავ. აი ხაგაში ნამდვილად გეთახმები. თავით მიხოხავ, ეს მეურვისთვის იყო პირველი. ეს იყო მეულდესთვის პირველი, როცა ფორმულის ტიპის ავტომობილით ამოტრიალდა და შემზარავი სანახავია მართლაც. დიდ ავტოსპორტში ალბათ ვინც ავტოსპორტ საერთოდ თვალყურს ავდენებს, მათთვის ეს უცხო არ არის, მაგრამ ქართულ რეალობაში ეს პირველია. მაინც შეიძლება, როცა ფორმულა ამოგიტრიალდება და თავით მიწურს ზემოდან გადის ფორმულა. კი ბატონო, 2011 წლიდან მე პირადად თვალყურს ვადენებდა, კომენტირებას კი გამიკეთებია რიგი ეტაპებისა და ჩემპიონატის, მე მსგავსი რამ არ მინახავს და ზუსტად იმითია გამოწვეული ეს ჩემი ერთგვარი ემოცია გამომდინარე იქიდან, რომ ქართულ ავტოსპორტის რეალობაში ღია ტიპის ავტომობილებში თანამედროვეში მე მსგავსი რამ არ მახსოვს და იმედია აღარც გამეორდება. ავტომობილები რბოლა გაცილებით უფრო რთული, ეს ოპილიკო ძალიანი ავტომობილი, ესეთი ტიპის შეხება ძალიან ხშირია და არაფერი არ ხდება. მათ საბურავები აქვთ ღიად და საბურავზე შეხება იწვევს უბრალოდ აი ამ ფატალურ შედეგს. რაც მოუვიდა დღეს მელულ მელაძეს. ჩვენ ნახეთ რა სავალალო მდგომარეობაში იყო მისი ბოლიდი, ფაქტობრივად დაშლილია, მე არ ვიცი ხა ეს უტილიზაციაში წავა თუ ექვემდებარება აღდგენას, თუმცა მოდი რაც მოხდა მოხდა, თავარია მელოს ჯანმრთელობა უსრულოდ, ისაც კარგად გამოიყურებოდა, ვინც მას პიროვნულად იცნობს, იცის მისი ხასიათი. რიგითი მრბოლელისთვის ეს შეიძლება იყოს ცხოვრებისეული ტრაგედია, ტრავმა, მეულვისთვის ეს მხოლოდ პატარა ნაჩხაბია. ეს არნიშნავს უბრალოდ გული ჭდება იმაზე, რომ მელოდი დღეს რბოლაში ვეღარ მიიღებს მონაწილეობას. თუმცა რეგლამენტი რომ უშვებდეს იმას, რომ შეეძლო სხვა ავტომობილზე გადაჯდომა, მე დარწმუნებული ვარ, რომ მელოდი დაჯდებოდა ავტომობილზე და მოგებისთვის იბრძოდა. ანუ ნახოთ, სამწუხაროდ ეგ არც ერთ ფორმულას კლასის ავტომობილის რეგლამენტში არ არის გათვალისწინებული. ანუ ნახოთ, არიან ძალიან კონკურენტუნარიანი პილოტები სტარტზე. ნახოთ, ჩვენ ხედავთ, რომ მე მგონი კიკნაველიძე ხელი აიშვირა. ეს ნიშნავს, როცა აი ხო ხედავ ჩვენ ზუსტად ეს ნიშნავს, როცა პილოტი მსგავს ჟესტიკულაციას აკეთებს, ნიშნავს, რომ მას პრობლემები აქვს. შეგახსენეთ, რომ სტარტი ისევ სულიდან იქნება. უბრალოდ ეხლა ფეისკარი გამოჩდება და ალბათ პელეტონს ჩაუდგება სათავეში, თუმცა
მანამდე ალბათ ჩვენ გარკვეული პაუზა გვექნება და ვისაუბროთ რა თქმა უნდა ბუნებრივია დიდ ავტოსპორტზე. აი ასე ნომრით კიკნაველიძე მანაწია ხელი, ეს მანიშნებელი იყო რომ რაღაც პრობლემა აქვს, თუმცა ტექნიკური პერსონალი მივიდა და ვნახოთ ახლა რა გადაწყვეტილებას მიიღება. თუ ეს ავტომობილი რომელიც აი ესე საშინელ დღეში გამოიყურება, მერაცაც ვამბობდი, არ ვიცი, მე ალბათ ეს უტილიზაციის ხერხულით უგახდება, თუმცა ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ტექნიკური პერსონალი, მაგრამ აი ამ ესე ვთქვათ მოუგვარებელი დაზიანებული ავტომობილი და როცა პილოტი ჯანმრთელა და უვნებელი გადმოდის, მართლაც სასიხარულოა. ეხლა დგება ხელახლა სასტარტო ბადე, ჩვენ ხედავთ ვისოლის ტანდემს. ეს არის სანდრო თავარდქილაძე, უკან შაკოცი ხელაშვილი, კიკნაველიძე, გვერდზე ნოდო კოდუა. მოდი ნოდო კოდუაზეც ვიტყვი რამდენიმე სიტყვას. ეს არის ახალგაზრდა მრბოლელი, რომელიც ძალიან წარმატებულად ასპარეზობდა შაშანდელ ჩემპიონატში ფორმულის ტიპის ავტომობილებით. რამდენჯერმე მან იგი პრიზიორიც გახდა, მოიგო შეჯიბრიც. მე რაღაცა ეტაპი მან შეწყვიტა გადაერთო სხვა კლასის ავტომობილებზე და დღეს ჩვენ ვხედავთ მას სტარტზე. ამ თხელა პაუზის შემდეგ ის სასტარტო პოზიციაზეა. კვალიფიკაციაზე მას ჰქონდა მეოთხე დრო ამდენ მანქანაში. ბრავო, ბრავო ნოდო, უსურო წარმატებები, ნახოთ რა სიზავს. ეხლა ერთი შეხედვით პოტენციალურ მოყოლებულს თქვენ უცნაურად გეჩვენება სასტარტო ბადეზე. მთლად სიმეტრიულად პილოტები არ დგანან, არ გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ახლა წინა სასტარტო მზადება. ეს ყველაფერი მოგვარდება, მწკრივი შედგება, როგორც საჭიროა. და ეხლა ჩვენ გვაჩვენებენ კადრის უკვე ბლოქსებიდან. აი მე რაც გითხარით, ეხლა მარჯვენა დგომ ავტომობილსაც ჩააყენებენ, სწორედ ბოლის ჩააყენებენ წრევში. თქვენ ხედავთ მაყურებლებიც კი წამოიშალნენ ფეხზე დგანან ისინი და დამეთახმებით მსგავსი რამ მართლაც იშვიათი სანახავია, დრამატიზმით ახსოვსი ავტოსპორტი დოდიდანვე და საქართველოს რეალობაც ავტოსპორტის ვერ გაექცა. ერთგვარ სამწუხარო ტრადიციას და მსგავსი ავარიების ნახველი ჩვენს გავხდით. თითოეული პილოტი მზად არის ფსიქოლოგიურად იმისთვის, რომ ესეთი რაღაც შეიძლება მოუვიდეს. ყველა მრბოლელი ფსიქოლოგიურად ამისთვის მზად არის. ახალგაზრდა პილოტები აი მაყურებლებში გადავინაცვლეთ ხედავთ. ესენი ალბათ სადრო თავარდქილაძე და ციხელაშვილის თაობის ახალგაზრდებს ხედავდით, რომლებიც სასიხარულოა, რომ საერთოდ მოდიან ავტოსპორტის საყურებლად და ძალიან მოხარულები ვართ ჩვენ, რომ ახალგაზრდობა ინტერესდება ავტოსპორტით და რაც უფრო მეტი დაესწრება საუკეთესო სანახაობას, მით უფრო კარგი იქნება ზოგადად სპორტისთვის, ჯანმრთელობისთვის, სპორტული ცხოვრებისთვის. არა, მარტო სანახაობას, ქართული ავტოსპორტი ღია არის, ნებისმიერი ახალგაზრდას დამწყები მოყვარულისთვის ნებისმიერ შეუძლია ჩამოვიდეს. აი ჩვენ ისევე ვხედავთ იმ მომენტს, მე ვუდმა ძალიან კარგი ილეთით გადაასწრო. კი, ქანქარის მეთოდით მოატყუა, გადმოანაცვლა სარკეში და დაენახა მარცხნივ, გამოვიდა მარჯვნივ, მაგრამ უკვე აი აქ მე თავს ვერ დავდო პოტენციალურ მოყოლებულს, ეს საშტა კოლეგის გადასაწყვეტია თუ რომელი პილოტის ბრალია აქ ეს ყველაფერი, თუმცა მოდით იურიდიულ განმარტებებს შევეშვათ, იმიტომ რომ იმდენად ძიმე სანახავი იყო ეს და პირველი 2 სექუნდი მეულოდი საერთოდ არ ინძრეოდა კოკპიტში და ეს იყო ყველაზე აი ზუსტად აი ამ კადრს, მაგრამ სამაგიეროდ შემდეგ მოყვა ეს კადრები. აი თავი ძალიან ლამაზად გამოვიდა. აი ეს მომენტი როცა ფორმულას დავდა მას მოქცეული ქვეშ, მაგრამ მე უნდა შეძლო და დაიძრიდა თავი ავტომობილიდან. აი ხედავთ ჩვენ პილოტებს როგორ მიბიან მეუდის დასახმარებლად. პირველ რიგში იკო ჩხეიძემივიდა. აი და მან დაინახეს რომ იყო საშიშროება, შეიძლება აფეთქებული იყო ავტომობილი. თუმცა ყველაფერმა ძალიან უმტკივნეულად ჩაიარა. ამ დროს ბუნებრივია, როცა ავტომობილი თავდაყირა იმყოფება, მით უმეტეს ღია ძარის იქ ავზიდან, საწვავის ავზიდან შესაძლებელია გადმოვიდეს საწვავი და ალდეს შეგახსენოთ გავარვარებულია ეს ბოლიდი, ძარიდან დაწყებული დამთავრებული ძრავით, აუ უფრო სწორედ პირიქით უფრო მართებული იქნება. ჩვენ ხედავთ რომ ბეის კარი დადგა წინ, უკვე სეიფტი კარი ამოუდგება და როგორც ჩანს რბოლა განახლდება კვლავ სვლიდან. ეხლა მიეცა სირენა, რაც ნიშნავს რომ მზადყოფნა არის ხუთწუთიანი და ბუნებრივია რბოლა უკვე სტუარტები აჩვენებენ
უკვე აჩვენებ ერთ-ერთი ამზადებას და გადავხედოთ როგორ დადგნენ პილოტები. იკო ჩხეიძე პირველ პოზიციაზე, კეკნაველიძე მეორეზე, ნოდოკოდუა მესამეზე, მეოთხე პოზიციაზე არის სანდრო თავარტკილაძე, მას უკან მოყვება ბაქარჯიქია, შაკო ციხელაშვილი, უკან არის თურქული გუნდი, ეს არის ხანკა თამუროღლუ, დაიახან გუევი თურქეთიდან, რომელსაც თავიანთი გუნდი აქვს, ჰედ რეისინგი. ჯერჯერობით ვერ აღწევენ წარმატების მიღწევას, თუმცა ძალიან სტაბილურად მონაწილეობენ, ნახოთ ყველაფერი. აი პელეტონი გაეშურა. ხელახალი გამახურებელი წრე და ჩვენ ხედავთ, რომ შსს-ს გუნდის წარმომადგენელი არის პირველ სასტარტო ადგილას, მეორეზე ადგილზე უბრალოდ, მეორეზე უკვე მოდიოდა კიკნაძე, შემდეგ ჩაიარა ვისოლის გუნდმა, შემდეგ იყო ბაქუჯიგია იტას გუნდის წარმომადგენელი და ეხა ყველაფერი იმედია ჩადგება ჩვეულ რიტმში და რბოლა განახდება. ეხა პილოტებს გვაჩვენებენ უფრო ახლო ხედიდან. ხედავთ, როგორ ათმობენ სპორტულ საბურავებს, ისევ, იმიტომ რომ ამ ხელა პაუზამ გამოიწვია საბურავის გაციება, შესაბამისად ამოჭიდების კოეფიციენტი შემცირდა და ისინი ცდილობენ საბურავები ისევე შეადგენ. შემდეგ ეს არის ბაქარჯიქიას ხედავთ, თურქული გუნდი და ბოლოში მოდის, ეს არის რომან ლებედევი, 15 წლის ახალგაზრდა მრბოლელი, რომელიც ფაქტიურად არის მოსწავლე, ქართული ავტოსპორტ ჩამოვიდა იმისთვის, რომ ისწავლოს და თავისი სპორტული კარიერა დაიწყოს ზუსტად საქართველოში. მეგონი იგი სანდრო თავარტკილაძეც ახალგაზრდა, ესე გამოდის. სანდრო 16 წლის არის, სანდრო გახდა წინა შეჯიბრზე, გახდა 16 წლის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხედავთ, რომ ახალბედები ასპარეზობენ ჩვენ ფორმულა ალფას კლასში და არიან ვალკოსელი ვეტერანი პილოტები, როგორებიცაა დავით რამიშვილი და როგორც ხედავთ ძალიან მრავალფეროვანი პელეტონი არის ფორმულაში საქართველოს შემდგომში. თეთრი ფორმულის ავტომობილით ეს იყო წერან გამოჩა, მას არ აქვს არანაირი რეკლამა გაკეთებული. ეს არის დავით ბაგრატიონი, უნდა აღინიშნოს, რომ დავით ბაგრატიონი აქტუალურად ღებულობს მონაწილეობას ყოველ რბოლაში და ყოველი რბოლის ეტაპებზე ცდილობს თავის შედეგი გაუმჯობესოს. და ეს უკვე სასტარტო პოზიციიდან დასტარტავს მეოთხე, მეხუთე ადგილზე დგას. ძალიან კარგი შედეგია ბაგრატიონისთვის, წარმატება უსურვოთ. რა თქმა უნდა, ნახოთ რა იქნება. დავით რამიშვილი სამწუხაროდ უკანა პოზიციებზეა განლაგებული, თუმცა რბოლა შეიძლება ყველაფერი მოხდეს. რამდენიმე მოსახვევით და ჩვენ უკვე რესტარტს ვიხილავთ და უფრო მეტ დაძაბულობას დღევანდელ ივენტზე. ჩვენ აქ ბაგრატიონი ვახსენეთ და უნდა გითხრათ, აქვე უნდა გითხრათ, რომ სოფლიო დიდ ავტოსპორტში ცნობილი იყო ესეთი გამოჩენილი სპორტონები, სპორტსმენები, 90-იან წლებში იყო დიმიტრი ჯოჯაძე და შემდეგ 70-იან წლებში ხორხე ბაგრატიონი, ორი იყო ესპანეთის ჩემპიონი, ორი დიდი ქართველი დადიოდა, ჯგუფი B იყო ესეთი რალი კროში და რა კლასიკურ რალში, მანამდე კიდე 90-იან წლებში იყო ესეთი დიმიტრი ჯოჯაძე და მოკლედ სოფლიო ავტოსპორტის ისტორიაში ორი დიდი ქართველი იწერებოდა. ადამ სოფლიო ისტორიიდან დაუბრუნდეთ ქართულ რეალობას. 26 აპრილია რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი, საზოგადოებრივი აუცხებლის პირველი არის და ჩვენ თვალყოს ვადევნეთ მეორე რესტარტს ვადევნეთ დღევანდელი რბოლის ფორმულა ალფას ტიპის ავტომობილებში. რამდენიმე წამში აინთება მწვანე ნიშანი, რაც იმას ნიშნავს, რომ კონკა განახლებულია. შეჯიბრი რბოლა განახლება, ახლა წითელი მაშუკები ჩაქრება და უკვე პირველი მოსახვევი კლავ და კლავ ის მახვილი მარჯვენა მოსახვევი და აი და სტარტი. ნახოთ, ვინ იქნება პირველი. პირველ მარჯვენა მოსახვევში საუკეთესო პოზიცია ჯერჯერობით თორნიკეს აქვს, შეძლებს თუ არა იგი პოზიციების შენარჩუნებას პირველ ადგილზე თორნიკე კინაველიძე, თუმცა რამდენიმე წამით ბაქარჯიქია ცდილობს ბაგრატიონზე გადასწრებას, თუმცა ვერ მოახერხა. მაგრამ უკეთესი ტრაექტორია ჯოჩეიძე პირველი, კინაველიძე მეორე, ციხელაშვილი მესამე, თავარტკილაძე მოყვება შემდეგ. ხედავთ, აი ეს ყველაზე სტრაფი მონაკვეთი ტრეკის, ყველაზე ისე ვთქვათ მაცდური გასტრებებზე და ყველაზე საბედისწერო მოსახვევი, შეიძლება უკვე ასე დავარქვათ დღევანდელ ბოლაში ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ყველაფერი მშვიდობიანად მიმდინარეობს, როგორც ხედავთ. შაკო ციხელაშვილი მესამე პოზიციაზეა, ისე აუცილებლად წამოიწყებს გუნდი და მას უკან მოყვება თავისივე თანაგუნდელი თავარტკილაძე უმცროსი, შეიძლება ასე ითქვას. თავარტკილაძე უმცროსი 16 წლის ახალგაზრდა მოლელი.
გუნდის წარმომადგენელი ლიდერობს კიკნაველიძე. მეორე პოზიციაზე შემდეგი არის ვისოლის დუეტი და ბოლო პოზიციაზე ასრულებს მეგობარი თურქები. ჯანკარტ ჰორმოღლუ ჰედ რეისინგი შევახსენოთ მაყურებლებს. ჰედ რეისინგს ძალიან დიდი იმედები აქვს, ძალიან გეგმებს ამყარებს ქართულ ავტოსპორტზე, ძალიან ბევრი თურქი მრბოლელი ჩამოყავს საქართველოში და აქტუალურად ღებულობენ სხვადასხვა კლასში მონაწილეობას. ჩვენ ფოლკურს ვადენოთ ლებედევი, რომელმაც გუშინ მოიგო შეჯიბრი, თუმცა დღეს იმყოფება ბოლო პოზიციაზე. დავით რამიშვილს უტევს ბაგრატიონი. Тобто то ама შეიძლება შეტევა დავარქვათ, ალბათ, ну, ცდელობა ქონდა ყოველ შემთხვევაში. და ახლოს მიყვება. იკოჩხეიძე პირველ პოზიციაზე, კვალდაკვალ მიყვება თორნიკე კიკნაველიძე, შემდეგი უკვე არის შაკოცი ხელაშვილი, სანდრო თავართკილაძე. აი ნოტოკოტუა, ნოტოკოტუა, მარჯვენა პოზიციიდან და ნოტოკოტუა. მოახერხა ხა გვაჩვენებს ჩვენ რეჟისტორი გვაჩვენებს მოახერხეთ თუ არა ნოდოკოდუა გადაესწრო აი მორი პლაზე გამოჩდება უკვე გადაასწრო ნოდოკოდუა მეოთხე პოზიციაზე ერთი ვისოლის თიმის წარმომადგენელი უკვე უკან არის შემდეგი მას სამიზნეში ამოღებული ყავს მეორე ვისოლის გუნდის წარმომადგენელი ეს არის შაკოცი ხელაშვილი თუმცა მანძილი ჯერ ბევრია შესატევად მანძილი ბევრია მაგრამ აი ამ მოსახოში ალბათ ნოდოკოდუა გამოირჩევა კომპრომისო ბრძოლით გამოირჩევა ნოდოკოდუა ძალიან დაუნდობელია ამავდროულად ძალიან ზუსტია და თითქმის არასდროს არ უშვებს შეცდომებს ჩვენ გვახსოვს რამდენჯერმე მოწყვეტილი ფორმულაც კი დაიჭირა ნოდოკოდუამ და სათავისოდ გამოიყენა ისინი და მოახდინა გადაწრება აი კოჩხეიძე ამ დროს ლიდერთა სამეული უკვე გამოიკვეთა როგორ ჩანს არა მგონი ეს ადვილად გაუშვას ნოდოკოდუა როგორ ჩანს ამ სამეულში თუ რამე გაუთვალისწინებელი არ მოხდა ჩარევას ვერ მოახერხებენ მოასპარეზები თუმცა რა ვიცი როგორც ვატო თქვა დაველოდოთ კოდუას აქტიურობას და შესაბამისად აი ბაქარ ჯიქიას უწევს დავით რამიშვილი უწევს ბაქარ ჯიქიას ჯიქიას ჰქონდა კარგი შანსები იტას გუნდის წარმომადგენელს მაგრამ ცოტა დაკარგა ტემპი, მაგრამ ნახოთ შეგახსენოთ პირველ ეტაპზე ჯიქია მესამე ადგილი დაიკავა. აი, ჯიქიასა და რამიშვილის ორთაბ ბრძოლას ვადებთ. ამ შემთხვევაში ბევრად გამოცდილი, აკვირ ვთქვათ. ეს არის მართლა თაობათა რბოლა, თაობათა პაიკრობა, არ მომერიდება ამ შეფასებისა, იმიტომ რომ ერთი ბევრად ახალგაზრდა და მეორე ვაწმოსული 50 წელს გადაშორებული დავით რამიშვილი. ეს სტაციაში სორი. კოჩხეიძე მეორეზე თორნიკე კიკნაველიძე შემდეგი არის შაკოცი ხელაშვილი ნოდოკოდუა სანდრო თავართკილაძე ასე გამოიყურება ლიდერთა ხუთეული ნახოთ მოხდება თუ არა გადანაცვლება ჯერჯერობით გაშლილები მიდიან რბოლელები არც ერთი თვითონ არ გეკმავს გასწრებას ერთადერთი ვისგანაც შეიძლება ველოდოთ გასწრების გამოცდას ჩემი აზრით ეს არის ნოდოკოდუა ნახოთ ნოდო რა სიზავს მართლაც გაიშალა პელეტონი და იმდენი ისეთი გარდიკაპებით ასპარეზობენ პილოტები რომ არავის არ უწევს ფორმულა 1-ის დიალექტზე ვისაუბროთ დიალექტის მანძილზე არც ერთი პილოტი არ იმყოფება ასე გახსნათ DRS-ი, ისე ინფორმაციისთვის გაგემართოთ, ეს არის უკანაქთის გახსნის მანძილი, რომელიც ბოლომდე წამის ინტერვალში ირთვება. დაუბრუნდით ქართულ რეალობას, ხედავთ თუ რა საინტერესო გოლა, მიუხედავად იმისა, რა დრამატული პრეისტორია ქონდა ყველაფერს, მოულოდნელად სავარიოს გულისხმობ. მოასპარეზეები გადიან ახლო ეს, ანუ პირველ ეს ტიპის მოსახვე, შემდეგ გადიან აი ხედავთ დავით ბაგრატიონს როგორ უტევს ჩვენ სტუმარ რუსეთიდან ლებედევი მე მგონი მაინც ჩაერთვება ბოლაში ბაგრატიონთან თუმცა ნახოთ რამდენად მაგრამ ჯერჯერობით ყველაზე უფრო დაძაბული დავით რამიშვილსაც ძალიან დაძაბული ბრძოლა აქვს ბაქარჯიქიასთან იტას გუნდის წარმომადგენელთან ნახოთ მოახდენს თუ არა გადაწყვეტას კარგ ფორმაში გამოიყურება ასევე დავით ბაგრატიონი სტაბილურად ფინანსირებს თავის პოზიციას იკოჩხეიძემ მოახდინა და გაზარდა თავისი გასწრების მანძილი ნოდოკოდუა უკვე ძალიან ახლოს მიყვება შაკოცი ხელაშვილს ვისოლ ტიმს ნახოთ მოახერხებს ხოლმე მასზე შეტევის განხორციელებას კარგად იცავს თავს შაკო მარჯვენა მოსახვევი ნოდოკოდუა და მარჯვენა თავარია ეხლა აი ამ მოსახვეში არაფერი არ მოხდეს სავარაუდოდ შაკო გამოვა აქ ისევე თავარი არის აი ამ მახვილ მოსახვევში ყველაზე შაკოცი ხელაშვილი, როგორც შაკოცი ხელაშვილი, ორ გუნდს შორის არის ნოდოკოდუა. თუმცა ჯერ მოდიში ნამდვილად არ გვიზიარებს.
ძალიან ცხელა. ერთი ვისოლიცი, რომ გოლის დასრულებამდე ჯერ კიდევ არის საკმარისი წერებთ რაოდენობა და შესაბამისად კოდუ არაერთ ცდელობას განახორციელებს. ეხლა აგრესიული შემტევია ნოდო კოდუა, ნახოთ შაკოცი ხელაშვილი გაუძლებს სიტუაცია, მაგრამ კოდუა განსხვავებით იკო ჩხეიძისგან ტრაექტორიაში აღარ შეყვა ეხლა. მეტოქეს შაკოცი ხელაშვილი არის ძალიან გაწონასწორებული ბოლელი, ძალიან გათრულად რეაგირებს. თუმცა არ გამოირჩევა დიდი აგრესიულობით. მოუწურდა და ახლა ალბათ კოდუა გამოიყენებს ამას. შეიძლება თქვა რა თავის დაცვას აგრესიული მრბოლელისგან. ნახოთ რა იქნება. აი ჩვენ ხედავთ ავტომობილს, ლებედევის ავტომობილი არის გზაზე. გამოეთიშა იგი რბოლას. გამოეთიშა, სავარაუდოდ ტექნიკური პრობლემა შეექმნა. აი ხედავთ. მას გადაიყვანენ ახლა. გადაიყვანენ. იგი ჩაუბეს safety cars. რბოლა გრძელდება, არ შეჩერებულა. დავით რამიშვილი ისევე უშედეგოდ ცდილობს. აა ჩვენ ხედავთ რომ აი ამ კოდუას მორიგი ეტაპი ალამი. აი ნახეთ, აი აქ ნოდო კოდუამ გადაასწრო, შეიძლება ამისთვის დაჯარიმდეს. ოღონდ ნახოთ ის ალმები იმ მონაკვეთზე მოქმედებს და შეიძლება დაჯარიმდეს კიდეც. ფორმულა არის გაჩერებული რაღაც ტექნიკური გაუმართავობის გამო. ნახოთ. არა, ბოლა გრძელდება, ჩვენ ბოლა გრძელდება, კი, რა თქმა უნდა. ძალიან მარტივად გადაასწრო აქ ნოდო კოდუა, უბრძოლველად დაუთმო შაკოცი ხელაში, მაგრამ შეიძლება იგი ფიქრობდა რომ მან გადასწრება არ შეიძლებოდა. ნოდო გადაასწრო, ამას უკვე ტექნიკური კომისია ჩვენ მსაჯები გადაწყვეტავენ შეიძლება თუ არა. რა თქმა უნდა. ეხლა ჩვენ ვხედავთ რომ კოდუამ გადაასწრო და ვისოლის გუნდი ერთმეორეს მიყოლებით ჩაებნე პელეტონში. პოზიციაზეა ვისოლის გუნდი. აი აქ ყველაზე გასასწრებ მონაკვეთზე თამამად შეიძლება ასე შევაფასოთ ტრეკის ეს მონაკვეთი. ჩვენ ხედავთ თავარტკილაძე უტევს თავის თანაგუნდელს, თავის მეგობარს შაკოცი ხელაშვილს. ნახოთ რომელი იქნება უფრო წინ, რომელი მოიგებს რბოას. ყოველ შემთხვევაში გუნდურ ჩათვლაში მაინც, იმიტომ რომ ნოდო კოდუას დაწევა ახლა საკმაოდ რთული საქმე და რთული ამოცანაა. ნახოთ, ზუსტად იმიტომ არიან გამორჩეული, რომ თუ ამოცანებს ხსნიან. შევხედოთ, ამოხსნიან თუ არა ამ რთულ ამოცანას. მაგრამ ჩვენ აქ ვხედავთ ბატონო, რომ პირველი დუეტი შეიძლება ასე ვთქვათ მოასპარეზეთ. დუეტი საკმაო მანძილით მოწდა ძირითად შემადგენლობას და ალბათ პაექრობა ზუსტად გამარჯვებაზე ჯიქიას რამიშულსა და ბაგრატიონ შორის. ეს სამივე იბრძვიან თითქოს პირველ ადგილზე გადიან, მაგრამ მათთვის თითოეული სანტიმეტრი, თითოეული პოზიცია ნამდვილად არის წამახალისებელი და ძალიან კარგი, ამიტომ იბრძვიან ისინი. აი ამ ხედიდან ჩვენ ხედავთ. ამ ხედიდან ჩვენ ხედავთ, რომ რომელი ავტომობილი დადის უფრო პრიზელზე. რა თქმა უნდა, ყველა გადის ზღვარზე. ზღვარზე ნამდვილად. კი, ყველა გადის შესაბამისად. ყველა გადის რისკის ზღვარზე, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ პირველი და მეორე პოზიციაზე მყოფი პილოტები საკმაო მანძილით მოხდნენ. ვინაიდან რადგანაც პელეტონი რახან აღნიშნეთ, რომ გაიშალა, ეს იმას ნიშნავს, რომ გასტრების მანძილზე არც ერთი ბოლიდი არ იმყოფება. ნახოთ, როდემდე გაგრძელდება მსგავსი სიტუაცია. ეს არ შემოგთავაზეს პილოტებში, ესეც დასრულდეს რბოლა. თუმცა ნახოთ რა მოხდება, ყველაფერი არ დაგვავიზეთ რომ ჩვენ მაინც ფორმულას ვადენოთ, მივხვდეთ იმისა რომ ეს მხოლოდ ფორმულა ალფა, მაგრამ მაინც ფორმულა. ეხლა ჩვენ რეჟისტორები გვაჩვენებენ იტას გუნდის წარმომადგენელს ბაგრამ ჯიქიას, მასკვალ და კვალ მისდევს რამიშვილი. შეიძლება ზოგმა ადამიანმა იფიქროს რომ ფორმულა ალფა არ არის თქვა ისეთი ძლიერი ან რაღაც, მაგრამ მინდა თქვა რომ ტრეკის რეკორდი, რუსთავის საერთაშორისო ტრეკის რეკორდი ეკუთვნის ფორმულა ალფას. ყველა ძალიან ავტომობილს უგებს, რაც კი საერთოდ აქ უგვია. ასე რომ ძალიან ჩქარი ავტომობილები. არც არე გასაკვირი, ფორმულას კლასი, რაც არ უნდა დაბალი იყოს თავის სეგმენტში. აი გადიან უკვე უკანა ეს ტიპის მოსახოს. თითქოს სანდრო თავარტკილაძე მიუახლოვდა თავის თანაგუნდელს, მაგრამ მოახერხებს თუ არა შეტევის განხორციელებას, ეს უკვე მეორე. ჩვენ არ დაგვავიზდეს რომ თანაგუნდელები არიან და ლოიალობას გამოიჩენენ, ბუნებრივი არის. რა თქმა უნდა, მათ არ ეხნებათ უკომპრომისო ბრძოლა ორი გუნდელია. განსხვავებით აი ამ წყვილისგან. განსხვავებით ამ წყვილისგან, რომელიც ყოველ სანტიმეტრზე იბრძვის, თორმეტი კიკნაველზე რომ დაეწიო, შეძლებს დაწევას. საკითხავის არის. ჩემი გადმოსახედით თუ სამე შეცდომა არ დაუშვა, არ ამგონია რომ შეძლოს და მას დაეწიოს.
თუმცა აი უფრო გასაკვირი არ იქნება, გასაკვირი ნოდო კოდვა რო დაეციოს მეორე ადგილს. იმიტომ რომ ნოდოსგან არაფერი არ არის გასაკვირი. მე ცოტა ნახოთ რა იქნება. შევხედავთ რომ ბაგრატიონი მოექცა ტელეტონის ბოლოს. Ოდიოს პორტა პავლის ოფინო ხება შალკო სანდრო შემდეგ ბაქარჯიხია ფიფასის დავით დამიშვილი და დავით ბაგრატიონი. დავით ბაგრატიონი ძალიან ახლოს მიყვება ამ ბოლელს. ფაქტიურად ჩამორჩენა არ აქვს. პირიქით ცდილობს რომ ამენერეს ამოიღოს ყოველი სამეფოსი არ არის გამორიცხული რომ ბოლო წრის დავითს გასწრება და მოახდინოს და გადაასწროს ისეთ ამ ბოლელს. რა თქმა უნდა გეგმაში ეს უეჭველი აქვს. თუმცა რამდენად მოახერხებს და დარჩენი წლების რაოდენობა რამდენად ეყოფა ამ მანევრის გასახორციელებლად, მაგრამ რამიშვილი ამოეწია პირველ ეტაპში და გარეთა ტრაექტორიიდან, მაგრამ ან გაიფუჭა ტრაექტორია, ვერ მოახერხა შეტევა, შესაბამისად გამოსვლა ქონდა ცუდი. მაგრამ ნახოთ როგ რას მოიმოქმედებენ. ეხლა მე მგონი ყველაზე დაძაბული ბრძოლა ზუსტად ბოლოს ამ პილოტ შორის მიმდინარეობს და რეჟისორებმა ამილეთის ხარჯზე დავით ბაგრატიონი მას წამოეწია. და რეჟისორები ზუსტად აი ამ სამ პილოტის სპაიკ რობას გვთავაზობენ. მიუხედავად იმისა, რომ დაძაბული ბრძოლა მე პელეტონის ბოლოა, მაგრამ ყველაზე საინტერესო სანახავი მაინც მათი ორთაბრძოლაა. აქაც ხედავთ, რომ უკვე ვისოლის გუნჩიც შეიქმნა გარკვეული დისტანცია, როგორც ჩანს პილოტები რა თქმა უნდა ამ თანმიმდევრობით დაასრულებენ. მე გულისხმობ ურთიერთპაიკრობას, თორედ თუ რომელიმე მათგანი წამოეწია მდევარს, მეჩვენება თუ არა, მაგრამ მე მგონი თორი კინაველიძემ შეამცირა მანძილი და მიუახლო მეტად მიუახლო დაიწყო ჩხეიძეს, ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება მოხდეს შესაძლებლობა პირველ მეორე ადგილებში. მათ ბრძოლით შეიძლება თქვენ კარგად ისარგებლოს მოდოკოდუამ, წამოეწიოს მათ და ხელი გამოკრას მეორე ან პირველ პოზიციას. აი ფაქტობრივად გასტრების მანძილზეა უკვე. კი, ნამდვილად. გასტრების მანძილზეა, ხედავთ კინაველიძე. ნახოთ აი ახლა აი ამ მოსახვევში. Ну, როგორც ჩანს აქ უკვე ამ ეს გაივლიან მშვიდობიანად. შემდეგ იქნება მოკლე სტორი მონაკვეთი და შემდეგ მარცხენა მახვილი 180 გრადუსიანი მოსახვევი, შემდეგ ისევ იქნება ეს ტიპის მოსახვევი და აი ნახოთ რომელ მოსახვევს, რომელ ტრაექტორიას გამოიყენებს კინაველიძე. გასტრების გასახორციელებლად. რაც უფრო მიუახლოვდებიან ერთმანეთს კინაველიძე და ჩხეიძე, ეს ნოდო კოდუას ნამდვილად ძალიან აწყობს, იგი შეძლებს. კი, ხელსაწესო წამოეწიოს. ხელსაწესო წამოეწიოს. ნახოთ მოხდება თუ არა ეს ყველაფერი. ჩვენ ხედავთ, რომ შაკო ციხელაშვილიც საკმაოდ კარგი ტემპით მიდის, თითქოს უფრო შემცირდა მანძილები ყოველ ავტომობილს შორის. დავით რამიშვილი უტევენ ერთმანეთს. მე მგონი ყველაზე დაძაბული ბრძოლა ზუსტად აი ამ პოზიციებზია. ჩვენ ხედავთ ბაქარჯიქიამ გაზარდა მანძილი. აი ჩვენ ხედავთ რომ ნამდვილად ჯერჯერობით არაფერი არ არის. ბორბოლელები მიდიან სტაბილურად ჩქარად, თუმცა გასწრების პოზიციაზე ჯერჯერობით არც ერთი ბორბოლელი არ იმყოფება და გული მიგრძნობს, შეიძლება ასეც დამთავრდეს დღევანდელი რბოლა. თუმცა ჩვენ იმხელა დრაივი და ექშენი ვიხილეთ პირველ წრეებზე, რაც მოუვიდა მეულდ მელაძეს, შევახსენოთ, იგი არ მოუტრიალდა და ფაქტიურად შნემით გასულდა ფორმულის ტიპის ავტომობილით დახრეშის გასავარდ ზოლში. შეგახსენებთ, რომ ორი წრე დარჩა ბოლის დასრულებამდე და პრინციპში პელეტონში არაფერი არ იცვლება. ნახოთ სტაბილურად კინაველიძე რა შეძლებს. დავხედავთ, დამოხუჭება ბოლოს გვარზე, ტომუზის გადაწევის, მუხუჭის გადაწევის ბოლო წერტილი. ყველა ძალგონის ხმარობს. ეხლა თორი კინაველიძე რამენაირად მიუახლოვდეს იკო ჩხეიძეს და მოახდინოს, დაგეგმოს, გაასწროს, პირველი ადგილი აიღოს. ნახოთ, რამდენად გამოვა ეს მას. თუმცა კინაველიძისთვის მეორე ადგილის პოდიუმზე. კი, ბორდიურებს აქტიურად უტევენ, ისე მახვილად ჭრიან კუთხეებს, რომ უდიდესი ვიბრაცია ასგანიზდება. ძალიან მიუახლოვდა იკო ჩხეიძეს. აი ჩვენ ხედავთ, ეს არის მაგალითი, მაგრამ კომპრომისო ბრძოლა გვაძლევს შედეგს. ერთრამესაც შეგახსენებთ, პატოციონ მოყრულობო, რაც უფრო აქტიურად უტევთ ამ ბორდიურებს მოსახვევებში, ეს შეგახსენებთ, რომ კვილების და მაგვარია, ანუ აზიანებს ავტომობილს და დაკიდება თუ გამოვიდა წყობიდან ფორმულის კლასის
ავტომობილში წინა იქნება თუ უკანა დაკიდება ეს ტოლფასია წაგებისა. ამიტომ კიკნაველიძე უნდა უფრთხილდეს ყოველ მოსახლეს. შენი ავტომობილის დროს ეს ერთ-ერთი მე თვითონ ეს უკვე კონდეს. მეთომეთეს როცა აი მე მგონი ბოლო წრეს წავიდნენ და ეს არის ბოლო წრე და ზუსტად ამიტომაც უტევს თორნიკე კიკნაველიძე მე მგონი არ გარისკა თითქმის უბრალოდ არ გარისკა უბრალოდ არ გარისკა იმიტომ წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა შეჯახება მომხდარიყო ეს სხვა ხელსაყრელ სიტუაციას ხელსაყრელ მომენტს ესეთი ძალიან ცუდად დარჩა ბოლო წრეა შეგახსენებთ ძირფასო ტელემაყურებლებო ნახოთ შეძლებს თუ არა და დაასწროს იკო ჩხეიძეს ხიდის ქვეშა მარცხენა ყველაზე ჩქარ მოსახლეში გადიან მებოლელები თორნიკე კიკნაველიძე აი ხო ზუსტად იმავე ადგილას სადაც ჩვენ ვხედავთ და იგი დაეჯახა და წინაფრთა დაკარგა ზუსტად იგივე სიტუაციას რაშიც იყვნენ მელუდ მელაძე და იკო ჩხეიძე საბედნიეროდ ამ ეტაპზე ყველაფერი კარგად ჩაიარა მოსახლეები ხელმარჯვნივ წინ დგას კიკნაველიძე მიუხედავად იმისა რომ დაზიანებული ანტიფრთი არის კიკნაველიძე მოახერხა მიზდულობის ჩხეიძე ნოდო კოდუა წამოიწია ყველაფერი ძალიან დაიძაბა ბოლო წრეზე ზუსტად ბოლო წრეზე მე ვარაუდობდი რომ ეს ყველაფერი შეიძლება და მომხდარიყო ნოდო კოდუა უკვე მეორე პოზიციაზე იკო ჩხეიძე იბრძვის პირველი ადგილისთვის მეორე ადგილზე არის კიკნაველიძე დაზიანებული ავტომობილით მას წინაფრთა დაზიანებული მესამეზე კიკნაველიძე გაუჭირდება ამ წინა ატიფთით ბოლომდე მისვლა თუმცა ნახოთ და ნახოთ ძალიან დაძაბული ბრძოლა იკო ჩხეიძე მეორე ნოდო კოდუა მესამე მათ წამოიწია ნოდო გაასწრებს გაასწრო ჩაკო ციხელაშვილი ნოდო კოდუა უკვე ნოდო კოდუა ნოდო კოდუა მეორეზია მოსახვევი მარცხნივ აკუკი აღარ დაუთმობს გამორიცხოლია ბოლო მოსახვევი ნოდო კოდუა მეორე პოზიციაზე იკო ჩხეიძე პირველიდან გადმოვიდა მესამე პოზიციაზე ძალიან დაძაბული ბრძოლის მომცემი გავდი თელი ასპარეზობა იყო პირველ პოზიციაზე ბრავო თორნიკე კიკნაველიძეს რომელმაც არ დაზოგა თავისი ავტომობილი არ დაზოგა თავისი თავი და იგი გაუჭირდა მაგრამ ახლა არ გაასწროს კოდუამ სტარტ ფინიში სორზე ფოტო ფინიში არ დაგჭირდეს ნახოთ რა იქნება ფოტო ფინიში არ დაგჭირდეს ნოდო კოდუა მოიგო ბრძოლა ბოლო პოზიციიდან თითქმის ეს იყო ნამდვილად ფორმულა 1-ის გამარჯვების თავი მე ვამბობდი რომ ნოდო კოდუა შემოგთავაზებს აუცილებლად შემოგთავ თუმცა მოდი დავალოთ ვიზუალურად ასე იყო თუმცა ალბათ მაინც ფოტოფინიშს დავალოთ ჩვენს დავინახეთ ნოდო კოდუას ავტომობილმა შემოასწრო თორნიკე კიკნაველიძეს თუმცა დავალოთ საჩა კომისიას რას გადაწყვეტენ უნდა ვაღიაროთ რომ დღეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დაძაბული ბრძოლა ფორმულა ალფაში ისაც მოხდა მელუცა და მელუცა და იკო ჩხეიძეს შორის ისაც მოხდა ბოლო წრეზე 4 ავტომობილი რომელიც გვეგონა რომ გაშილდები მიდიოდნენ უცებ იბრძოდა 4-ვე პირველი ადგილისთვის და ჯერ კიდევ არ ვიცით ვინ არის პირველ ადგილზე და ეს ყველაფერი არ დაგვაუვისდეს მოხდა ზუსტად ბოლო წრეზე არც კი ბოლო მოხარული ვარ მე პირადად რომ მსგავსი სანახაობა შემოგთავაზეს ქართულმა პილოტებმა და ზუსტად აი ეს გაშლილი პელეტონი იმდენად შეავიწროვეს რომ ბოლო წრისთვის შემოინახეს ყველაზე მსუყე ნაწილი რბოლისა ეხა ჩვენ მივიღებთ საბოლოო შედეგებს და აუცილებლად გაცნობებთ თუ ვინ გადაკვეთა მაინც საფინიშო ის არის როგორც წესი ასე დროს გამარჯვებული პილოტი ხელს ამოყვებს ხოლმე და ესალმება გახარებული ამ შემთხვევაში ვერავინ ვერ ესალმება იმიტომ რომ თვითონაც კი არიციან ვინ გახდა პირველი ადგილის მფლობელი ნოდო კოდუა თუ თორნიკე კიკნაველიძე მაგრამ ბრავო სამივე პილოტს ბრავო რომელმაც უკომპრომისო და ძალიან დაძაბული ბრძოლა შემოგთავაზა ამით კი სიამოვნაჩვენა მაყურებელმა ვის სიამოვნეთ ჩვენ ის სიამოვნეს თვითონ პილოტებმა დაიკმაყოფილეს სპორტული ჟინი და წყურვილი და შესაბამისად რამდენიმე წამში რამდენიმე წუთში უფრო სწორედ ავლენ პოდიუმზე და იქნება ძალიან ბევრი შამპანიური ზღვა სადაც გაგირდებიან ამბოთ ხო კიკნაველიძე ლაიან ტრანს გუნდის წარმომადგენელი თეგეტა მოტორსი გენერალ სპონსორი იგი ბოლომდე იბრძოდა თუმცა მას როგორც ჩანს მაინც გადაასწრო კოდუამ თუმცა ნუ გავასწრეთ მოვლენებს დაზიანებული ლებედევის ლამაზ მწვანე ავტომობილს ხედავთ რომელიც სამწუხაროდ გამოეთიშა ასპარეზობას აი ნახოთ უკვე პილოტები შედიან დახურული პარკის ზონაში ჯერ გაევლიან რეგლამენტირებულ აწონვას და ჯერფასად ვიღებთ უკვე მინდა გითხრათ რომ ეს ყველაფერი მხოლოდ დასაწყისია ყველაზე საინტერესო კლასები BMW კომპაქტ ხლაფი კაფი Honda Civic-ის მონოკაფი ყველაფერი არის წინ ასე რომ არ გადართოთ ჯერ ყველაზე საინტერესო წინ გავს ჩვენ ახლა ჩაგვერთვება სალომე რომელიც უშუალოდ ინტერვიუს აიღებს მანიშ ჯვანთელი
გმირისგან, რაღაცა რომაც თავზე გადაიტან ესეთი რაღაც სალომე, გისმენთ? გისმენთ სალომე? დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში, ამჯერად უკვე ფორმულების კლასის ბრძოლები დასრულდა, მაყურებელმა კარგად გადნახა, რომ გქონდა ორი სტარტი. სერიოზული სარბოლო ინციდენტის შედეგად სრულიად გამოვიდა მწყობრიდან მელუდმელაძის კუთვნილი ბოლიდი, მაგრამ თვითონ ჯამრთელად არის, კარგად არის და გვინდა რომ პირველი ინტერვიუ გამარჯვებულებამდე სწორედ მელუდთან შემოგთავაზოთ. მელუდ დაამშვიდე სრულიად საქართველოს და დაენახე და თქვი რომ კარგად გრძნობ თავს. ავტოსპორტი ზოგადად ესეთი რთული და სახიფათო ჩანს და ნუ მითუმეტეს ყველა ვნახეთ რაც მოხდა როგორ შეჯახება იყო, მაგრამ მინდა დავამშვიდო ყველა და უთხრა იმ ადამიანებს, რაც უნდათ ავტოსპორტში ჩართვა, რომ ავტოსპორტი ძალიან უსაფრთხოა, იმიტომ რომ ნუ თავიდან ბოლომდე დაცული ხარ, ნუ სახსალამათი ვარ, ამას ყველა ხედავს, მაგრამ ნუ ეს ესეთი არასტანდარტული განცდა იყო, ანუ ფორმულის ბოლის გადაფრუნება ძალიან იშვიათად ხდება და ეს მედამე მართა, ანუ შეგრძნება ესეთი იყო, ძალიან უჩვეულო და ნუ არ ვიცი ეს ალბათ უნდა არავის არ ურჩევა ეს რა განიცადოს. ეს უნდა იგრძნო. ეს იგრძნო, მაგრამ არავის არ ურჩევ რომ ეს განიცადოს. გილოცავ გადარჩენას და გელოდებით უკვე შემდეგ ეტაპზე. სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით გამარჯვებულებთან ერთად დაგველოდეთ. ახლა ჩვენ მოვისმინეთ მელუდმელაძის ინტერვიუ და ზუსტად ფონად მას გაყვებოდა. აი ეს ავარიის კადრები სული შემძრელი, თუმცა ყველაფერი როგორც ხედავთ, შედობიანად და კარგად დამთავრდა. მრბოლელისთვის აქ კიდე უკვე ჩვენ დაუბრუნდით დახურული პარკის რეჟიმს, პილოტები გადიან აწონის აუცილებელ რეგლამენტით გათვლილ პროცედურებს, შევლენ დახურულ პარკში, შეგახსენებთ რომ იქ უკვე მანიპულაციები ბუნებრივი აკრძალულია როგორც პილოტებისთვის, ასევე ტექნიკური პერსონალისთვის და ჩვენ ხედავთ ვისოლის გუნდის წარმომადგენლებს, ნომერი 22 შაკო ციხელაშვილი. ხოჭახ ბიჭებმა მაქსიმალურად იასპარეზეს, დაძაბული ბრძოლა იყო, მაგრამ ნუ რაც შეძლეს დასაძრახი არ არის ის პოზიციები რაც მათ დაიკავეს. აქ კიდე იმ მომენტს გვიჩვენებ რეჟისორები, მეორე დრამატული მომენტი, როცა კიკნაველიძემ გასწრების ხარჯზე, თავგანწევის ხარჯზე, მართალია ამას შეწირა წინა ანტიფრთის გარკვეული ფრაგმენტი, პრინციპში რასაც ხელი არ შეუშლია. ფაქტიურად დაიბლოკა ავტომობილი. რა თქმა უნდა, და თან ხელიც არ შეუშლია. და ვხედავთ ეს პოზიცია როგორ გამოიყენა ნოდო კოდუა, აი ჩვენ ვხედავთ იკო ჩხეიძე შეუტია. ეს ერთი გასწრება, რომელიც ტრაექტორიაზე დაიჭირა. ერთი მოსახვევია დარჩენილა. ჩვენ უკვე ვულოცავთ, რომ ნოდო შენ მეორე ხარ. რა თქმა უნდა. აღმოჩნდა რომ თორნიკეს კიკნაველიძესთან ერთად უბრუნდებით პირველი არხის პირდაპირ ეთერში. თორნიკე, მთელი რბოლის განმავლობაში ომი მიდიოდა შენს და იკო ჩხეიძეს შორის, მაგრამ საბოლოო ჯამში პირველი ფინიშთან, ფოტო ფინიშის დახმარებით გამარკვიეთ რომ გადავიდა ნოდო კოდუა. რა შეგრძნებაა ეს ბოლო წამებში წაგებული ბრძოლა, ასე ვთქვათ? არა, საფრთხე ადგილზე კი ხარ, მაგრამ გულითხო პირველ ადგილს. Ну, მინდა პირველ რიგში მიულოცო ნოდო კოდუას გამარჯვება. ძალიან უეცრად გამოხდა საიდანღაც, იმიტომ რომ მე და ირაკლი ჩხეიძე ვლიდერობდით მთელი რბოლის განმავლობაში და კონტაქტი მოხდა მე და ირაკლის შორის, მის ავტომობილს უკანა მხარეს მივეჯახე რაღაც მის ავტომობილის გამომართვის გამო და აი უკვე ბოლო სწორი ხაზი სწორ ხაზზე რომ მოვდიოდით, რომ გონია რომ მოგებული ვარ, გავიხეე და ჩამიერე უსებ ნოდო კოდუამ და კიდევ ერთხელ ბოლოსავ გამარჯვებას. წარმატებებს გისურვებ, გილოცავ პოდიუმს, მეორე ადგილი შენია. მადლობთ. დაგიბრუნდებით ახლა გამარჯვებულ ნოდო კოდუასთან ერთად და მესამე ადგილი იკო ჩხეიძესაც გავესაუბრებით აუცილებლად. დროებით. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ, გრძელდება დღევანდელი ღონისძიება, ჩვენ წინ გვაქვს დაჯილდოების ყველაზე ლამაზი და პომპეზური ცერემონია ტრადიციულად ამ ყოლაფრის მერე თქვენ გელოდებათ BMW-ების დახლ ხა ჩვენ გადავალთ სალომესთან, იგი აიღებს ინტერვიუს ნოდო კოდუასგან, გამარჯვებულისგან შეგახსენებთ. ნოდო სრულიად მოულოდნელად ჩაუვარე ასე ვთქვათ ლიდერებს, რომლებიც მთელი 10 წლის განმავლობაში ერთმანეთთან ბრძოლაში ასე ვთქვათ გალიეს მთელი ენერგიები. როგორ მოახერხე ის, რომ საერთოდ მოულოდნელად არ საიდან არ გელოდნენ გაუვარე ფინიშის ხაზთან? ველოდებოდი შესარჩევ მომენტს პირველ რიგში.
თოკო კიკდაველიძე ნუ დაუშ პატარა შეცდომა გამოვიყენე ეს მომენტი და ზუსტად ფინიშის ხაზთან მოვასწარი გას მოახერხე გასწრება მასთან. ჩვენ დაბრუნდი ფორმულის კლასში და გნახავთ უკვე ამ სეზონზე ხშირად, ხო? კი, უკვე ვაპირებ გამოსვლას ფორმულის კლასში. ანუ ადრე ლეგენდ კლასშიც გამოდიოდა ფორმულაშიც, მაგრამ უკვე ანუ თავი დავანებე ლეგენდ კარს და მხოლოდ გამოდივარ ფორმულა ალფაში. იმედი მაქვს ეს წელი კარგად ჩაივლის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა გილოცავ წარმატებას და ეხლა გელოდებით უკვე დაჯილდოების აივანზე უნდა გაიქცე. დიდი მადლობა, მე ვეცდები ვიპოვო იკოჩხეიძე, თუ არა და უკვე გადავინაცვლებეთ დავით დაჯილდოების აივანთან, თუ ვერ შევძელი მისი პოვნა უახლოეს 2 წუთში. მადლობთ. ეხლა ჩვენ ვიხილეთ ინტერვიუ ნოდო კოდუასთან და მისი შესრულებით ორი საუკეთესო გასწრება. მართლაც საუწყო მანევრებითი ასპარეზა თავის მეტოქეებთან, სუფთად წარმატებით, ჯენტლმენურად, ყველანაირი სპორტული კოდექსისა და წესების დაცვით გაასწრო თავის მეტოქეებს და დაიმსახურა კუთვნილი გამარჯვება. მორიგი ინტერვიუ, გადავდივარ ცალომესთან. ავრებდით ფორმულას კლასის ეთერს და რეპორტაჟს იკო ჩხეიძესთან გასაუბრების გარეშე. სწორედ მასთან კონტაქტის შედეგად ამოყირავდა პირველი სტარტის დროს მელუდმელაძე და შემდეგ უკვე მთელი ხელახალი რესტარტის შემდეგ მთელი 10 წრე იბრძოდა ის გამარჯვებისთვის და ბოლო მომენტში შეძლეს რომ გადაესროთ მისთვის. ძალიან რთული დღე ჰქონდა იკო. ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ მელუდასთან შეჯახების მერე აი ძალიან ცუდი ფაქტია რომ ვიღაცა ყირავდება და ამას უყურებთან შენთან კონტაქტის მე ძალიან გამიჭირდა ეგ ფაქტი მე მთელი შეჯიბრი წინ ვიყავი მაგრამ ნუ თორნიკე კიკნაველიძემ ივაშკაცა და მომიგო და დამსრულია დამსახურებულად შენ მინდა აღნიშნო მაყურებელთან კიდევ ის რომ გააჩერე შეჯიბრი შეგეძლო ამ კონტაქტის შემდეგ გაგეგრძელებინა მაგრამ გაჩერდი და ეხმარებოდი მეუდმელადეს ეს ინსტინქტური რეაქცია იყო თუ რა თქმა უნდა ანუ ინსტინქტურის და გააზრებულიც იმიტომ რომ არანაირი სპორტი და შეჯიბრი არაფრად არ ღირს თუ სიცოცხლეს ეხება და შენი მეგობარი გასაჭირშია აი ამ ამახლებულ ნოტაზე ზუსტად მინდა რომ გადავინაცოთ დაჯილდოების აივანზე. ყველა ჯამრთელად ვართ, კარგად ვართ და ვუყუროთ შამპანურების წუწაობას. მადლობთ. ეხლა ჩვენ ვიხილეთ ინტერვიუ ბეიკო ჩხეიძესთან, იგი მონაწილე იყო იმ შემთხვევისა, იმ ავარიისა, რომელიც სამშვიდობო და საპირმიეროდ ყველასთვის მშვიდობიანად დასრულდა. თუმცა ეკო ჩხეიძემ მესამე ადგილზე დაასრულა რბოლა. და კიდევ ერთხელ მეორეთ მეორეთ ანუ მესამეც მართალი ხარ? არა, მესამე მესამე ეხა ჩვენ განაცხადს ვადგენ და ჩაგვიჭდა ბუნებაში მთელი რბოლის განმავლობაში იკო ჩხეიძე ლიდერობდა და ყველას ეგუებოდა რომ იკო გახდებოდა დღევანდელი რბოლის გამარჯვებული, თუმცა ყველაფერი კრონომეტრაჟს ეს უკვე თამამს უკვე ქართული ავტოსპორტი აქ ყველაფერი შეიძლება მოხდეს თანამედროვე ავტოსპორტთან ერთად ქრონომეტრს დავხედოთ. ბევრი საუბარი მიმდინარეობს იმის შესახებ, რომ თანამედროვე ავტოსპორტი თითქოს უფრო მოსაწყენი გახდა, აღარ ხდება ისეთი გადასწრებები, აგრესიული შეტევები, მაგრამ ამას ნამდვილად ვერ იტყვი ქართულ ავტოსპორტზე. აქ ხდება გადაბრუნებები, აქ ხდება ბოლო წრეებზე გასწრებები, აქ ხდება სასწაულები. ასე რომ უყურეთ ჩვენს რეპორტაჟებს. იკო ჩხეიძე მესამე ადგილი. კი, ქრონომეტრაჟი ზუსტად ასეც იყო მეორეზე. ბაკიკნაველიძე და პირველი ბილოცადიკო ჩხეიძე პოდიუმის პირველი ბილოცად გამარჯვება ჩხეიძეს ჰქონდა ანუ დოკოდუა მეუდმელაძესთან რესტარტი ფაქტურად სამივე მრბოლელი არის მეორე ადგილზე გადავინაცვლოთ ნომერი 10 ჩხეიძე ავარიაში ამოტრიალ და მის დახმარებით მეუდმელაძე შემდეგ პირველი პოზიცია დაკარგა მეორე დაკარგა ძალიან კარგი ბიჭია თორნიკე კიკნაველიძე რომელმაც ფაქტიურად საუცხო გადავიდა პირველ პოზიციაზე და რამდენიმე მიასედი წამით რამდენიმე სანტიმეტრი გაასწრო მას გამარჯვებულმა დღევანდელი ასპარეზობის გმირმა ეს არის ნოდო კოდუა დაბრუნებული ნოდო კოდუა დიდ ფორმულაში ის რომ ხარ ერთ-ერთი საუკეთესო ტრიუმფატორი ნოდო კოდუა. სტარტის ხაზთან გამოყენებულ, ფინიშის ხაზთან უფრო და გამოყენებული. ნოდო კოდუა BFT Racing და ორი ადამიანის კონტაქტი და პირველი ადგილი ნოდო კოდუა. აკვირდოთ, რომ იკო ჩხეიძე წარმოადგენს შირსოს და ტრადიციული შამპანიური
Tornike Kiknavalidze ki Lion Trans, რომელიც გენერალურად ასოცირდება მოტორსი.